ასე რომ თქვენ მოამზადეთ წელს ახალი კარტოფილი. მე აი პირველად ვიყიდე, ასათები მიყვარს, გარეცხილსა და ხის ხოლმე ლია. და პირდაპირ არაფერს არ ვუშვები, უბრალოდ ანუ რაც მეტი აქვს, ამას ვაჭრი. ეხა დავჭრი, გავრეცხავ, დავჭრი სასურველ ზომებად და შევაბრაწუნებ ასე. კომენტარებში დამწერთ თქვენ როგორ წვავთ ხოლმე ახალ კარტოფილს და გიყვარს თუ არა. ვეთ ჩემო კარგებო, ასე დავჭერი, აი ასე ზომებზე, აი როგორც პატარა კარტოფილუკები რო ახომე თავიდან ვითომ ეგეთია. და ეხა შევწვავ. მოკლედ ჩავყარე ტაფარში. ეხა მარილს არ ვაყრი, ვაფარებ თავზე და ასე ვთუშავ წვავ რაღაც მომენტამდე. მოვურიო. Sali, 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 adrili. La pound of gama, grodă. Ai? Mă gled ce mă trebuie să bășe aici, bășe unii cartofi, în a hetrogori perisa. Tan bilia, ai? Eha bolos, mă va are marili, ta eha mă va gri, amas. Am o ulei de vse, egaris. Ho, სასაცილოდ ცოტა აქვს კამა, იმიტომ რომ რაღაც მახსოვდა, კამა გქონდა ბევრი და ქონდა ძალიან ცოტა. და აი ასე არის ანუ განგლული კამაში, მაგრამ არა უშავს ფიქრობ ძალიან გემრიელი იქნება მაინც. მე არ ვიცოდი თურმე ზოგი ხარშავს ახალ კარტოფილს და მე აზავებს ზეთით და კამით. თქვენ თუ მოგიმზადებიათ ეგრე დაწერეთ კომენტარებში, მე არასდროს არ მომიმზადებია მასე. დაწერეთ ასევე თქვენ როგორ ამზადებთ ახალ კარტოფილს. Cum mă gândesc la video, da, like-ul, da, cam uite, ta fi. Cotzen, ce-i hoi, da, drobit, ce-i muștelui. Pa, pa!